სამოყვარულო ძალოსანთა მსოფლიო ფედერაციის ორგანიზებით გერმანიაში ევროპის ჩემპიონატი ჩატარდა, სადაც ფოთელი ძალოსანი ირაკლი ჭანტურია პლუს 140 კილოგრამ წონით კატეგორიაში ასპარესობდა. ის ჩემპიონატზე წარმატებით გამოვიდა და პირველი ადგილის მფლობელი გახდა. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, გერმანიაში ფედერაცია ფოთლის ორგანიზებით ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი, სადაც გავიმარჯვე და გავიკავე პირველი ადგილი. ასევე ფედერაცია ფოთლის ორგანიზებით დაამყარა სოფლიო რეკორდი. მოძრაობა ამოცემაში დავაფიქსირე 330 კილოგრამი. ძალიან გახარებული ვარ. Да, ის ჩემი გამარჯობა ჩემს თანაკალაკელებს, ჩემს ქართულებს, ყველა ადამიანებს მიუძღვნა. ეს ჩემი გამარჯობა გავხსნა. მენატრება ჩემი ქალაქი, მენატრები თითოეული სპორტაკანი და ყოველთვის მექნება იმის ძალა, რომ მოსახლეობა ჩემი ქვეყანა და ჩემი ქალაქი, ჩემი საყვარელი მშობლიური ქალაქი. დიდი მადლობა. აღსანიშნავია, რომ ირაკლი ჭანტურიამ რეკორდული წონა 330 კილოგრამი დასძლია.